Camar joba, mi-a mocle comentarii gawa keto, vina ketep stres a cartuloși, Europul hirebule beptan, accent. Staratuari, sa e tot ce ți doma, rodesați, arastori adamia nebi, arastori mimartule bi, dacă te ven accent. Salome zura bișulis persoana, o lamitit, ho, nu, arțali, arțuino, arța dar aris, sa da ce veți cu deveți. Ai să ruliam situ și nu știu, trebuie să ce mi situ ara, citire. Moglet, cartul, sazugadu e bisla, cartfel, eris, bedi, salaparakoro, am șobliuri, enis, armsodne, kajis, sakme gahda, eshot salke tragedia, magram, bariga lela curcumia, da, vigața mamulicha, da, uzaha, mis peșen, eventze, amasho. Eventebis gamartva uqvars da tanamedrove khelovnebis nimushebtan pozioroba da kho turme literaturul sagamoebsats aqops salome sasakhleshi unakhav maranakha ra moglet achvenes rogor tsaikuza lila da tavisi dachvetli titebit muatsera kheli ro kartveli erisbedi evropashia mere narkomani mamulicha bariga tipi romelis didi odenobit narkotikuli sashvalebis realizatsiis gamo iqo dakavebuli da jer tviton tvit mokhmarebistvis sheusvalis mukhli da mere vapshem gamoushves garet da amdros khalkhi 12 tslian 20 tslian da zogi samudamo mukhzezis narkorealizatsiistvis sakartvelosh rogori magari kanoni gvak magari sherchevit ar vitsi ekha კოცებირითი და ინტრიგა მე ამბოზიშვილმა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფაქტი ფაქტია რა. და მე ნუ ახლა გასაგებია რომ ნარკომანი ხარ, რეალიზატორი ხარ, დედამოტყნული ხარ, 1000 უბედური ხარ, მაგრამ ასეთი ადამიანის ხელით რო ხდება ევროპული ღირებულებების წამოწევა წინ. ევროპული კი ნებისმიერი ღირებულებების იყოს. რა შეხედულება უნდა ქონდეს საზოგადოებას ამაზე, რა მაგალითის მიმცემი უნდა იყოს ასეთი ადამიანები საზოგადო ინტერესისთვის და საზოგადო ცხოვრებისთვის და ნუ რავი ყველაფრისთვის რა. ესე იგი რა ხდება, იცი, რაც უფრო დიდი დონის ბოზი ხარ, რაც უფრო დიდი დონის ჩათლახი ხარ, ინტრიგანი ხარ, რაც უფრო დიდი დონის ნარკობარი გახარ და საზოგადოების დამანგრეველი ხარ, უფრო მაგარი მიღებული ტიპი ხარ რა. Ეს არის ის რეალობა, რასაც ქართველი კაცი და ქართველი ერთ დღეს ვერ გაექცევა. თუ გინდა ქვეყნის სათავეებთან კონდეს ხელი უნდა იყო მოღალატე, აუცილებლად მოღალატე. თუ გინდა გახდე პრეზიდენტი უნდა იყო ქართველი ერის მტენი, მტერი ენის არმცოდნე და ასე შემდეგ. თუ გინდა მოხვიდე პრემიერ-მინისტრად უნდა იყო ვიღაცა მილიარდელის ტაკოში მაცხოვრებელი. თუ გინდა დაიპყრო ქართული საზოგადოება, გაყიდო მისი ქონება და მისი ოქრო და მისი წიაღისეული აუცილებლად უნდა იყო გამომყენებელი, მომტყუებელი. რას ვამბობ, არასწორს რა, ასე არ არის, ივანიშვილი ასეთი არ არის, სააკაშვილი ასეთი არისო? მე ვერაფერს ვერ გეტყვით. მე შემიძლია აქედან ახლა სადაც ვცხოვრობ და სხვადასხვა ჩემი აქ ყოფნა და ჩემი ბედი, ჩემი ნები დარგადამიწყვეტია რა. აი ასეთმა სიმართლის ლაპარაკმა მომიყვანა აქამდე. და როყარ ყოფილიყო ჩემთან, ჩემი ღმერთი, ჩემი სინდისის ღმერთი, მე ახლა ზოგი ჯაღმაიძესთანაც უყურებს ღმერთს, მე ღმერთს უყურებ ადამიანის გულებში და სინდისში რა. ალბათ მე ცოცხალიც ვერ ვიქნებოდი იმდენი მახე დამიგეს ამ ნაბიჭურებმა რა, ნაცებმა და ქოცებმა ერთად და მაგათმა კოლაბორაციონისტებმა. Ara ineba ufarma da var ekhla aktev laparakob simartles. Evropuli khirebulebis arts urabishvils, arts bariga mamulichas, arts rusetchi gamozdil ivanishvils da arts khvatashoris mis ravitsi ra mutant shvilebs, romlebits misi pulis gadamkide sadatskhovrda sad amqopa gmertmaitsis da sadarian ekhla. Da, ისინი გომელაურის ბოზან დარაქალიშვილი როა. Კიდე და კიდე ბევრი მაგნაირები, კაცო, მაგას რა ჩამოსვის, მაგას რა. ამათ არაფერი არ ცხიათ. ერთი საათით რო იცხოვროს ევროპულმა სახელმწიფოებმა, მაგალითად საფრანგეთმა რა.
აი მორალით რა რითიც ახლა საქართველოს სახელმწიფოებრიობა არის და მაგის ხელისუფლება ცხოვრობს ხალხო. ერთი საათით ასეთ მოვლენებს არ მოითმენს არც ერთი თავმოყარე ევროპული საზოგადოება. Ara სახელმწიფოს დონის, არამედ ხუტორის სადმე მიგდებული თისიკეთ რო არიან რა. ისეთი რაღაცები რა ჩვენთან ხდება, იქ რომ მოხდეს, აქ ანუ რაღაცა პროვონსში. Მე გეუბნებით რო დედაქალაქიდან ჩავა ხალხი, დადგება იმ პროვინციის გვერდზე და დედასუტირებს იმ ხუტორის ოლქის მართველობას. Იყო და რა იყო მონაგონი იქნება. აი ეს არის ევროპული ცივილიზაციის შეგნების გვერდით დგომის და დეცენტრალიზაციის, მაგრამ მიუხედავად ამისა, ერთი კომპლენტაციის საზოგადოება. ჩვენთან რა ხდება? ჩვენთან ხდება ასეთი რაღაცები, ოღონდ ჩვენი ქვეყნიდან გავიქცეთ, ოღონდ სხვის ტრაქში ამოყოთ თავი, ოღონდ საკუთარი დავივიწყოთ. Там задуарт схებად გადავიქცეთ. Და აი ესეთმა მიდგომებმა მიგვიყვანა ჩვენ იქამდე, სადამდეც მიგვიყვანა. აი ამის თქმა მინდა მე. Და აგერ ბოლოში გავაკეთებ ძალიან მოკლე განცხადებას იმ ადამიანებისთვის, რომლებიც აქ პატარ-პატარა ხმას უწევენ რა სოციალურ ქსელებში, რომ გამოყოფენ თავებს თავისი ოფშიჟიტიებიდან რა. Zogi ro, zliv zdgas, imaši ro, mtskhoeni, a magis deda vati, re ro, ukureb zogs, ro, nu, čemi kveqnidan ari, ra, gulaxtilat geubneb, da, qvelaze me arulabarako, mamas, da, mas tsori gageba unda, ra. Narkotikis mokhmarebasats ak, ra vitsi, etqoba zvari, ai amati uzgro deda sheveci, bare ori, bare orze ulabarako, me pegze ro verdgeba, bijo. Adamianis sakhels ro shegazulebs. Ukanaskneli ადამიანი იმას არ ქვია, ესენი რო კადრულობენ აქ. ასეთებს მე ხმას არც საქართველოში არ ვცემდი და არც აქ მივიჩნევ იმის ღირსად მაგათთან რაიმე დონის ურთიერთობა გამოხატა და გამომიძვრებიან აქ ინტერნეტში და შეგულიანებული იმიდან თავს რო გამოყოფენ ოფშიჟიტიებიდან ზოგი ყლეკალა და ზოგი ყლეკაცა. და შენის არა ხარ გამარჯობას რო არ გვეუბნები, შენი დედა შევეცი, დაიმსახურე რო გითხრა. Ჯერ ერთი უნდა გიცნობდე, რავალდებული ვარ, გიცნობდე. ქართველი ერის ბედის წუხილი, ვისაც აწუხებს. ძალიან კარგად ვიცნობ მე. მე არ მომდივარ შემთხვევითი იმიდან, რა ქვია. მე მომდივარ პოლიტიკური პროცესებიდან. და ვიცი, ვინ რა დროს იღებდა ხმას და რისი გულისთვის იღებდა. წადი ბიძია, იცხოვრე შენ ჭაობში, სადაც ახარ. და ქართველებს და საზოგადოებას, ქართველებს და ქართველ ერს ნუღარეხები რა. ურთიერთობები მომინდომეს აქ და წადით თქვენ სოციუმში, სადაც ყიდულობთ იმ დედამოტყნულ წამალს და სადაც იკეთებთ ვენაში, აი იქ დასახლდით. და გაიხადეთ ღმერთად. არა ადამიანური ცხოვრების წესი ხო ღებულობთ სიამოვნებას იმით რითიც იღებთ. და იცხოვრეთ მაგ. მე ველაპარაკები იმ კონკრეტულ საზოგადოებას, რომლის ეგრეთ წოდებული ოჯახის წევრებიც გახწნილები არიან და ჩატრეულები ამ ბიზნესში. ველაპარაკები იმ ყალებში სოციუმს, თქვა რა ის საზოგადოება და სოციუმ უნდა უძახო ამ ყლეკარებს და ყლეკაცებს, რომლებსაც მე პრეტენზიები უჩნდებათ, რაღაცა ილაპარაკონ სუსის დავალებით აქ. ყველას გიცნობთ აბსოლუტურად, ვინ რა უკანალით გამკუებელი ხართ და ზუსტად მაგითო არ გესალმები თქვენ დედა შევეცი რა. აი ეს მე გადაიკიდებ, გადმოიკიდებ, ასე მიდიხარ, ისე მოდიხარ, სადაც მივდივარ და სადაც მოვდივარ მე ძალიან კარგად ვიცი. მთელი უბედურება ის არის, მთელი უბედურება ის არის, რომ ჩათრეულები ასეთ სიგახრწნილეში ჩემი ერის მიმართ ძალიან ცუდ შთაბეჭდილებას ქმნით ყველგან. რაღაცა საქართველოდან გადმოგდებული 50 ევროს გულისთვის, რომლისთვისაც მზათა ხართ ყველაფერი იკისროთ და შეასრულოთ. იმისთვის რომ მე დღის ბოლოს სიამოვნება მიიღოთ და თხრობა მიიღოთ ნარკოტიკული. ყველას ვიცნობ ასეც ვინც არის. Და სურვილი არ მაქვს ვინმე ელემენტარული გზაზე როგორც ვასილის კოიზე დამიხვდეს, თორე ისე გავჭყალ გავსრეს ვითომს არაფერი, როგორც ტანკი ჩვეულებრივ კვას გადაულის. მოუტყნავ დედის ტრაქს. არ მაქვს ამის სურვილი, იმიტომ რომ თავს ვიკავებ. მე მივიჩნევ, რომ მიუხედავად იმისა, დაპირისპირებების ადგილი არ უნდა იყოს ქართველებს შორის, რა სორტის და რა ჯიშის არ უნდა იყოს, მაგრამ ხანდახან გამოტყნაურდებიან ესეთი უშიშროების ნაბოზურები, რომლებსაც უნდა ჩაუკაკუნო თავში და ჩამკაკუნებელი ვარ.
პირდაპირ რეისი დავაჯენ იქ საიდანაც წამოვიდა. საქართველოს მოსახლეობას ემიგრაციაში პატრონი არ აყავს. საქართველოს ეგრეთ წოდებული სათვისტომოს, რომლის საფრანგეთში ეგრე მაგალითად ავიღოთ, რომლის მამამთავარი არის სალომე ზურაბიშვილის ძმა, არგრანაირი შეხება ქართველი ერის გაჭირვებასთან, უბედურებასთან და პრობლემებთან არ გააჩნია. ეს არის საკუთარი დის მსგავსი როჟა, რომელიც ფოი-ფოი საზოგადოებაში ტრიალებს. და ქართველი კაცი დღეს უცხოეთში არის ორად გაყოფილი. სამწუხაროდ რო ასეთია, საბუთიანი და უსაბუთო. და ისეთი უბედურება არის გაჩენილი ჩვენ ორ შორის, იმხელა უფსკულია, რომ ქართველები ერთმანეთს უყურებენ ზუსტად აი ამ ნიშნით. აღიარებული ხარ თუ არა შენ უცხოეთში, რომ შენთან ურთიერთობა იქონიოს და მე კიდე არ მინდა ჩავიზირო იქ რა უბედურებები ხდება. და არ მინდა იმაზე ვილაპარაკო, რომ ქართველი ჩამოყავს აქ იმის გულისთვის 100 და 200 ევრო მოპაროს ჩაიდოს ჯიბეში. და შემდეგ მზადარი რომ უბედურებისთვის გაიმეტოს. მაგრამ ამაზე სალაპარაკო არის. აი ესეთი ადამიანებს, ასეთ ადამიანებს, ჭყალებში ესეთ ქართველებს, მთელი არის და მთელი საზოგადოება უნდა იცნობდეს. ტრაფიკინგი რა არის? ტრაფიკინგზე უარესია ეს. აი ამის თქმა მინდა მე. და რადგან მე ამაზე არ ვლაპარაკობ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ესეთი პრობლემები არ არსებობს. ესეთი პრობლემები არსებობს. და ძალიან მძიმე პრობლემები არსებობს. რატო? იმიტომ რომ საქართველოში საზოგადოება არ არის არც ერთ დონეზე. გახრწნილი და გათახსირებული მეფობს ადვილად, შექსპირის სონა 66 სონეტის არ იყოს. ზუსტად ისე მიდის ყველაფერი რა. რადგან უვიცი და რეგვენი მეფობს ადვილად. აი, ეგეთი მომენტია რა. ახლა დადეკით მაგ, ვისაც პრეტენზია გაქვს სიმართლის თქმაზე და ზოგადად სიმართლის საუბარზე და გამოეკანეთ და არ დაგავიწყდეთ აუცილებლად, რომ სანამ გამოეკანებით მოისხათ უკან სალომე ზურაბიშვილი, აუცილებლად კალაძე და ამპლიტუდა გააკეთოთ სადაც გინდა და აგერ დამახტეთ პირდაპირ რა, თქვენი დედა მოვტყან. ვინც ქართველი კაცის გაუბედურებაზე მუშაობთ, ვინც ქართველი კაცის წახდომაზე მუშაობთ, ვინც ქართული სულის გადაგვარებაზე მუშაობთ და ჩვენი ერის იდენტობის შეცვლაზე მუშაობთ, თქვენ არც ერთი სიტყვით, არც ერთი საქმით, არც ერთი ქმედებით დასანდობები არ ახართ. არ ახართ არც ქვეყანაში, არც ემიგრაციაში. მაგრამ სამწუხაროდ არიძებნება ადამიანი, ვინც თავზე აიღებს იმას, რომ დედა გიტიროთ, ყველა გასვარეთ. ან გააქციეთ, ან დაიჭირეთ, ან გააუბედურეთ. აი ამიტომ წყდება მე გული. ამიტომ ტკივა გული, რომ თუ ვინმეს დაინახავთ, თუ ვინმე შეხედავთ იმდაის, რომ ელემენტარული რამის პოტენციალი აქვს, აუცილებლად სპობთ და აუცილებლად ანადგურებთ. თქვენ აკეთებთ ამას, სხვა არავინ არ აკეთებს. ამას ჩადიხართ პირადად თქვენ. თქვენ ახართ ამის შემოქმედები და ავტორები. ეს ნაბიჭვარი უშიშროება და ეს ნაბიჭვარი ხელისუფლება, რომელიც არ ცდილობს, რომ თვით კონკურენტიანი გარემო შექმნას, რომ ვინმე დაუშვას იმ სფეროში ისეთი, რომელიც გააჯანსაღებს ოპონირების პროცესს, პოლიტიკურ პროცესს გააჯანსაღებს და იკრიბებიან ეს კოლექტიური ნაბოზრები, გირჩები, მირჩები, სირჩები, იაგოხვიჩიები, ვიღაცა ნაბიჭვარი, სიმონ ჯერ რომ შეხედავ მორდაზე სამ პირდაპირ დახვრეტას მიუჯი კაცი, ჯაფარიძეები და ესეთი ქინძები. და თვითონ ამათ ნოვაციური გეგმები აწუხებს და ევროპა ნახეს ნამეტანი და ევროპა ამათი მომავალი. ერთი საათი რომ მოიყვანო კიდევ ვიმეორებ, ევროპის ნებისმიერი წარმატებული ქვეყნის მართლობაში თუნდაც სოპელი იყოს, დედას მოუტყნავს ამათ ევროპული საზოგადოება თავიანთი საქციელების გამო, თავიანთი კლეპოპულიზმის გამო, თავიანთი მოღალატეობრივი ქმედების გამო და ანტისახელმწიფოებრივი და ანტისაზოგადოებრივი ქმედების გამო. აი ეს მინდოდა მეთქვა და მოგიტყანთ ყველას, დედისტრაკი გაგინებთ ბიჭო, როგორ შეიძლება ხა თქვენ დავდგეთ ეს ლამაზი სიტყვებით გელაბარაკო? თქვენ არ შეიძლება, ეს აკრძალულია ნებისმიერი ჰუმანური მიდგომები. იქამდე ქრისტემ რა თქვა იცი? ღორებსო მარგალიტებს უნდა უყრით.
როგორ შეიძლება ახლა მე აქედან კალაძეებს, ზურაბიშვილებს, ივანიშვილებს, ღარიბაშვილებს და ამ სორტს, გირჩი მირჩის მირჩის ველაპარაკო თქვენო მაღალ აღმატებულება, ქალბატონო სალომე, ბატონო ლევან, ბატონო გურამ, ბატონო ჯუმბერ, ბატონო ბიძინა, ასე როგორ უნდა ელაპარაკო, როცა შენი ქვეყნის აშკარა მოღალატია ეს დედამოწმული. ერს როგორ შეიძლება მისი სახელი არ დაარქვა. ღორს როგორ შეიძლება მარგალიტი დაუყარო. გმადლობთ.